მოგესალმებით, ახლა მე ვარ გენგექსა, ახალი იუთუბერი და მე დღეს მოგთავაზებთ Brawl Stars-ის ვიდეოს და მოდი უკვე დავიწყოთ, სანამ შევალთ მანამდე. გთხოვთ აუცილებლად ანუ დამილაიქოთ ვიდეო რა, ანუ მოტივი რომ მომცეთ და სხვა რაღაცებიც რო გადავიღო. Roblox გადავიღებ ხოლმე 99, ანუ Roblox-ში 99 Nights გადავიღებ ხოლმე, კიდე გადავიღებ რაო კიდე თქვენ დამიწერეთ კიდე რა გადავიღო Roblox-ში და აუცილებლად გადავიღებ, მოუნახავ. შევეცდები რომ მოვძებნო და აუცილებლად გადავიღებ თქვენ რასაც მეტყვით. თქვენი ლაიქები ჩემთვის ძალიან დიდი ანუ მოტივი იქნება და ძალიან გამიყვარდება რომ გადავიღოთ, ანუ მომწეროთ რეები გადავიღო და მე აუცილებლად გავითვალისწინებ თქვენს ნათქვამს და აუცილებლად გადავიღებ იმის ვიდეოებს. ახლა კი ბოთი ვთამაშობ და ჯერჯერობით მიმართ ორი დარჩათ, ერთი კაცი გაბოგული იყო, მაგრამ ჩემი ბრალი არ არის აქ არაფერი და ახლა ანუ ეხლა მესადინეობის შემდეგ, ანუ ეხლა უცბად შემოვალ რა და მესადინეობის შემდეგ უნდა გავსტრიმო Roblox-იც. გავსტრიმო რა, გადავიღო რა და აუცილებლად მიყურეთ რა, ძალიან გამიხარდება თუ ჩემ ვიდეოებს უყურებთ და გამახარებთ ძალიან რა, თუ ჩემ ვიდეოებს უყურებთ. და თუ არ უყურებთ კიდე არა უშავს. მაგაზეც არ ვიქნები ცუდად და აქ მოვკვდი აურაში და ჩემი ბრალი იყო რა აურაში. ეხლა აქ ანუ იმედია მოვიგებთ ამ ფორსატს. წინა ხელი რა თქმა უნდა მოვიგეთ. ეს მაგარი ბრაულერია, მაგრამ თქმა უნდა ეს ბრაულერი. ახლა რაღაცა სახლიდან მომიწოდა რა ქვია. არ მომკვდა რაც, მა ეს რა კაი ბრაულერია. მოკლედ 51 ბრაულერი მყავს და რაღაც ბოთი მინდოდა ამ მაპზე თამაში და რა თქმა უნდა მოვიგეთ. ასეც ვცდები რომ მოვიგებდით. მოკლედ ეხლა გაჩვენებთ ჩემ ბრაულერებს და შემდეგ რავი, ერთი ხელი კიდე ვითამაშოთ რა. ძალიან გამიხარდება თუ ჩემ ვიდეოებს უყურებთ და გამომყვებით. ძალიან მინდა რომ ავიდე 50 გამომწერზე, 50 გამომწერზე როდესაც ავალ, ეგრევე გავალ სტრიმზე და ძალიან გამიხარდება თუ ამიყვანთ. მოკლედ მყავს 71 ბრაულერი, სკინებსაც გაჩვენებთ. აი ეს ნიტა, კოლტი, კოლტზე სამი, ანუ სამი მაქვს რა. ბული ორი, ანუ ესე ჩვეულებრივი და ეს ღმერთის თუ რაღაც ის არის. ეს ბროკი სამნაირი მყავს, მოდი ეს უფრო მაგარი ის იყოს. პოკოზე არაფერი აქვს, პოკოზე მაქვს? არა, ეს არ მაქვს, კაი. პოკოზე ეს ძალიან მაგარი ის არის, გაჯეტიც ამ აქ ერთიც არის. ეს ჯესიზე მაქვს სამი. მოდი ეს იყოს მაგარი ეს. აქ ეს აქ დერილიზე აქ ეს ტიკიზე თუ რაღაცა ბრაულერია, თიქი თუ რაღაცა ეს მაგარია. რიკოზე მაქვს ორი. სქოინ სნოუ სკოუნტ გუსზე მაქვს ორი. ემზიზე მაქვს ორი. ეს იყო ჩემი ძმაკაცის ანუ ჩემი ძმაკაცის აკაუნთი რა, მე არ ვთამაშობდი და აკაუნთი უნდა გავყიდოო და რატო უნდა გავყიდო, მე მომეცი მეთქი რა და ბაზარი არა მოგცემ, მაინც ტყუილად რატო უნდა გავყიდო და რატო უნდა იმას ავქნაო და შენ გქონდესო. ეს ბიბი, ბიბიზე ერთი ანუ ჩვეულებრივი მაქვს რა. მოდი ეხლავე დავიწყოთ რა თამაში. მოდი მორტისს გაჩვენებთ, მორტისი ძალიან კაი ისინი მაქვს სკინები. მოდი ამ სკინით ვითამაშოთ. ნუ ძალიან კარგადაც არ ვიცი თამაში, მაგრამ როგორც ვიცი ვითამაშოთ რა. ალბათ ამ ვიდეოს დადების შემდეგ რაღაცებს ამოვჭრი, გავასწორებ და მერე ალბათ იმას ვიზავ რა. გადავიღებ Roblox-ში სტილ ბრეინროტის ან სტილ ბრეინროტის ვიდეოს. ან კიდევ არ ვიცი კარგად თამაში. ან კიდევ 99 Nights მე და ჩემი ძმაკაცები ვითამაშებთ და ალბათ გადავიღებ. არ ვიცი რა ზუსტად გადავიღებ თუ არა. და აქ ბული რა შვება, არ ვიცი, მაგრამ იქით რო და შავს ქროუ ეგ ვიცით. აბა ერთი ქროუს ვუყუროთ, ქროუ წაკვდა? ა ქროუ მოკვდა. თუ არა? ქროუ არ მომკვდარა, უკვე სად მკვდარია? ქროუ სად არის? თუ რა ლეველი ეს ქროუ არ იყო? ბრავო! არ მოკვდე ბულ. დავაიოთ და იმედია მოვიგებთ ამ ხელს ხალხო. და ძალიან რო არ გაგვეწეროს ახლა დავასტოპებ და შემდეგი გაჩენის ანუ როცა გავჩნდები მერე გადავიღებ რა. მოკლედ წავაგეთ ეს ხელი. ახლიდან დაიწყო ეს ხელი და არ გაურაშაო, აუ ნუ შვები მაგ დიზლაიკებს. არ შეიძლება დიზლაიკების გაკეთება. რავი მე მაგათ არ მევასება დიზლაიკები. მის დიზლაიკებს მისვამს, ანუ აი ძალიან ვებზევი ხოლმე და მე არ მინდა რომ დიზლაიკები გასვან რა ჩემი ან ვინმეს. არა, ის სად იყო? არ გაურაშოთ. არა. აა ძალიან ლოუ დავტოვე არა და. იმედია მოკლა. ერთი კაცი დარჩა, იეს. მოკლედ, მორჩება ეს ხელი და იმას ვიზავ რა. ანუ გავაგრძელებ გადაღებას, როცა წავაგებთ, ანუ მოვიგებთ. მე მგონი ეხლა მოვიგებთ და იეს, მოვიგეთ აბა რა. და გავაგრძელეთ თამაში. ანუ მორტისის თამაში არ ვიცი რა ხალხო და კომენტარებში არ დამცინოთ რა. იმიტომ რომ არ ვიცი მორტისის თამაში და ეხლა რა გავაღებო, ძალა ხო არ არის რა. არა. არა. მოკლეს, მოდი ძალიან გრძელდება და დავასტოპებ და მერე გავაგრძელებ, როცა მოვიგებთ ან წავაგებთ. მოკლედ ხალხო, ერთ-ერთზე დარჩა და იმედია იმას ვიზავთ რა, მოვიგებთ, თორე უკვე დიდი ხანი აგრძელდება. აქ რას შვება ვნახოთ. არ მოკვდე. მანდა, მანდა, მანდა. აუ, წავაგეთ ხალხო. მოკლედ, საღამოსკენ შევხვდებით და რამეს ვითამაშებთ რა. აბა ნახვამდის, თქვენთან იყო გენგექსა. და შემდეგ ანუ თუ დამილაიქებთ ვიდეოებს და გამომყვებით, აუცილებლად ძალიან კარგ კონტენტს შემოვიტან და არ დაგავიწყდეთ დალაიქება და ჩემი გამოწერა. ნახვამდის.